Tornike Koplatadze, ვიმყოფები საქართველოში, მუშაობ ევრონიუს ჯორჯიაში, როგორც ჟურნალისტი და დოკუმენტური კინორეჟისორი და შარშან 2019 წელს მივიღე ICMPD-ს მიგრაციის და მედიის ტრეინინგში მონაწილეობა. Ambis moqolisas bevri ragatsas rogorc tvki sheizleba ar gametvalisinebina treningamde magalitad ramdenad mishnolovania grafika da statistika sheizleba da manamde ubraud statistika mechvenebina ekranze zalen mosatsqenat magram arsebobs bevri svadasva gza statistikis sachveneblat marto ertti da igivenairi bar grafebi da svadasvanairi grafebi ar aris autsilebeli ro gamekelino ratsas qoltsis avtomaturat vaketeb khome da aris bevri sva shemukmedebiti gza da khelkhi rom es statistika ikneba tu bezveli backgroundi zveli tsarsulis ისტორია რაც ამ ამბავს წინ უძღვის შეიძლება ძალიან საინტერესო და სხვანაირად გადმოსცე რაც ამ ტრეინინგის დროს კიდევ უფრო სხვა თვალით შევხედე ამ ყველაფერს როდესაც იღებ გადაწყვეტილებას თუ რა კადრები სურათები გამოიყენო ყოველთვის უნდა დაფიქრდე და აწონ დაწონო ყველა ეს გადაწყვეტილება რომ არ მიიღო მონაწილეობა ან სხვერკლი არ გახდე ან ხელი არ შეუწყო სტერიოტიპების შექმნას ხშირად მიგრანტები და მიგრაცია ასოცირებული არის მუშა ხელთან ღარიბ მოგზაურობასთან და აქვს ცუდი ნეგატიური კონოტაციები ამიტომ როდესაც შენ და ხშირად როდესაც საუბარია უკვე ბიზნეს მოგზაურობაზე, მაშინ უფრო მიგრაცია ეს არ არის, ეს უფრო ამას უფრო კარგი კონოტაციები, როდესაც ინდუსტრიაში მიგრაცია ორივე არის და ყველაფერი მიგრაციაში შედის. ამიტომ როდესაც შენ იღებ გადაწყვეტილებებს, კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ყოველთვის უნდა დაუფიქრდე რა გავლენა შეიძლება ქონდეს ამას, შეიძლება შენ ისეთი სურათი აჩვენო, სადაც მიგრაციას აქვს ნეგატიური კონოტაცია და კიდე შენ ამითი გაამყარო და შექმნა ის სტერიოტიპი რაც უკვე არსებობს. სრულიად უნებლია, იმიტომ რომ ეს მიღებული არის. ამიტომ სანამ ამ გადაწყვეტილებებს მიიღებ, ყოველთვის მნიშვნელოვანია რომ დაფიქრდე რა გავლენა შეიძლება ქონდეს კონკრეტულ გადაწყვეტილებას. როდესაც სურათებით თუ კადრებით და ვიდეოთი გვინდა ამბის მოყოლა მიგრაციასთან დაკავშირებით, ხშირად ჩვენ ვხვდებით ეთიკურ კითხვებს და პრობლემებს. მაგრამ ყოველთვის პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი კორესპონდენტები იქნებიან თუ ჩვენი პერსონაჟები, თუ სურათის წევრები, სურათში ვინც ჩანდნენ, უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი პირველ რიგში არიან ადამიანები და ამ მხრივ ეთიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენი ჩვენს მიერ მოყოლილმა ამბავმა შეიძლება შეიძლება გავლენა მოახდინოს მათზე და ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რომ ისეთი რაღაც არ უნდა გავაშუქოთ რაც მათ შეიძლება ფიზიკური ან მორალური ან თუნდაც ეკონომიკური ზარალი მოაყენოს. როდესაც მიგრაციის თემას აშუქებ, ხშირად არის, რომ სურათებს და ვიდეო მასალას აქვს ძალიან ძლიერი ემოციური გავლენა. მაგრამ ამავდროულად ჩდება კითხვა ეთიკასთან მიმართებაში. რამდენად ეთიკურია ასეთი ძლიერი ემოციური კადრებისა თუ სურათების ჩვენება. ერთის მხრივ არ გინდა რომ ის ძლიერი
მესიჯი გადმოცე ძლიერი კადრების მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ კადრების უკან არიან ნამდვილი ადამიანები, ვისაც აქვთ, ვისაც შეიძლება ჰქონდეს გავლენა. ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებლები როგორც ჩვენი რესპონდენტების მიმართ, ასევე ჩვენი მკითხველების და მაყურებლების მიმართ. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ის გავლენა, რაც შეიძლება ამ კადრებს მოყვეს თვითონ ამ რესპონდენტებზე და პერსონაჟებზე. იქნება ეს მორალური და ადამიანური გავლენა, თუ იქნება ეს ლეგალური ან ეკონომიკური. შეიძლება ჩვენმა ნაჩვენებმა კადრებმა მათ შეუქმნან ლეგალური პრობლემები, განსაკუთრებით როდესაც მიგრაციაზე ვლაპარაკობ, შეიძლება ვიღაცას კონდეს შეტანილი ვიღაცა ცდილობდეს ამა თუ იმ ქვეყანაში ლეგალურად შესვლას და ჩვენი გაშუქების შემდგომ მას შექმნას პრობლემები. ამიტომ ყოველთვის მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ის გავლენები და ამით განსაზღვროთ, ვაჩვენებთ თუ არა გარკვეულ კადრებს. შესაძლოა იმ მომენტში ვიღაცასთან არ იყოს ეს ეთიკური, მაგრამ საერთო სურათში იმდენად მნიშვნელოვანი იყოს, რომ შეიძლება დაუშვა ამ შემთხვევაში გამონაკლისი, მაგრამ ყოველთვის მაინც გასათვალისწინებელია იმ პერსონაჟების და რესპონდენტების ადამიანური, ეთიკური, ლეგალური თუ ეკონომიკური მხარე და რა გავლენები ექნებათ მათ. როდესაც რამდენიმე წლის წინ მე ჩემს სადიპლომო ფილმზე მუშაობდი, ვიღებდი დოკუმენტურ ფილმს წერონის დევნილთა დასახლებაზე და პირველი ვისთანაც ინტერვიუ ჩავწერე იყო ქალბატონი, ვინც თავისი მეუღლის ძმა და მისი და დაკარგა 2008 წლის ომში. ეს იყო ძალიან ძიმე ინტერვიუ ჩასაწერა და შემდგომ უკვე ფილმშიც იყო ძალიან ემოციური. და ჩვენ ქონდა გადაღებისას საშუალება, რომ გვეჩვენებინა ის სურათები, სადაც მისი მეუღლე იყო დაჭრილი და დასისხლიანებული, მაგრამ მაშინ გადავწყვიტეთ, პირადად მე გადავწყვიტე, რომ ამ კადრების ჩვენება არ იქნებოდა საჭირო, გაუფრთხილდით ერთის მხრივ როგორც ქალბატონს და არ ვაჩვენეთ მისი მეუღლის ეს მძიმე კადრები, ასევე იმ ადამიანებს, ვინც ეს ფილმი ნახა. იყო რთული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ უფრო ემოციური და უფრო ძაფრი შეიძლება ყოფილიყო ფილმი, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ არ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ეს კადრები ბევრად მეტ მნიშვნელობას დაამატებდა და ამ ქალის მონათხრობი თვითონ ამ ომის დროინდელ ამბებზე უკვე საკმარისი იყო, რომ გადმოგვეცა ჩვენი სათქმელი.